დაწყებულია ძიება ჩვენ თანამშრომლები რამდენიმე დაკითხული არიან აღნიშნულთან დაკავშირებით ჯერჯერობით დასკვნა პოლიციის მხრიდან არ გაკეთებულა რა თქმა უნდა ძიებას რაღაც დრო ჭირდება და ამ დროის შემდეგ ეწოდინება თქვა დამნაშავეები ვინ იყვნენ აღწერილია ყველაფერი და ის ინვენტარი რომელიც დაზიანებულია და ველოდებით პოლიციისგან შემდგომ რეაქციას დაზიანებულია შემოსასვლელი კარები დაზიანებულია მაგიდა დაზიანებულია ჩვენთვის საჭირო დოკუმენტაცია ეს არის რუკები რომლის დამზადებას ჩვენ საკმაოდ დიდი დაყალბებას გადავხდელი აქციის მონაწილეები დაიშალნენ იმ პირობით რომ ახალწლამდე გამგებელი გადადგებოდა და თუ არა და ისევ განმეორდებოდა ეს პროცესები აი რას აპირებთ თქვენ აპირებთ თუ არა განცხადების დაწერას ჩვენ ну пирадат ჩემს ხვიდან ეს განცხადება არ გაკეთებულა შეიძლება ვიღაც ამიცა დაპირება მათ რომ ახალწლამდე გამგებელი აღარ იქნება თენგიზ ზოეზე კულტურის მუნიციპალიტეტში მე განცხადების დაწერას ნამდვილად არ ვაპირებ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ წელწლის სამუშაო მუშაობის შედეგებიდან გამომდინარე ჩვენ ანგარიშს წავარდგენ საგრებულოში საგრებულო თავისთავად მიიწვევებს გადაწყვეტილებას რამდენად ნაყოფიერი უნდა იმუშავა აი ამ გუნდმა რომელიც ქვეს ხელმძღვანელობს მუნიციპალიტეტს ასევე ვცხადდება ინფორმაცია რომ იმ დღევანდელ მოვლენებზე აი გამგებლის მოადგილემ რეზო ხარაზმა გამოიყენა ცეცხლასური იარაღი უბრალოდ სწორად ის იმუქრებოდა ცეცხლასური იარაღის გამოყენებით და ამასთან დაკავშირებით თუ არის ძიება დაწყებული ცოტა სასაცილოა ფაქტი არც გამგებელს არც გამგებლის არც ერთ მოადგილეს ცეცხლასური იარაღის ტარების და შენახვის უფლება არ აქვს ასე რომ ჩვენ არც მე არც ჩემი მოადგილეები ცეცხლასური იარაღს არ ვინახავთ, არ ვატარებთ და არ გვაქვს თუმეტეს სამუშაო კაბინეტში. ვინ მიგაჩნია თქვენ ამ აქციის ორგანიზატორებად? მიუხედავად იმისა, რომ მე 6-7 პიროვნება იყო, ისინი იძახოდნენ, რომ ჩვენ ვართ ქართული ოცნების რეგიონალური ან რაიონული ლიდერები და საუბრობდნენ ხალხის და ქართული ოცნების სახელით. შეიძლება ნაწილმა ხალხის და საერთოდ არ ეწოდეს სადა ქართული ოცნების ოფისი. რატომაც შეიქმნა ესეთი აზრი რომ იარაღზე უნდა ეს წარმოიდგინოს ეს სუვენირი აი ეს დამბაჩა არის უდებს და სუვენირია პლასტმასის რაღაცა მაგრამ რაც მისულა ის არის ეგაცო ნუ რომ შეხედავ იარაღის დაბეჭდილება რჩება მაგრამ ისა დამბაჩა და თავი აქვს ამ სიტუაციაში მარშალომიძე გადადგა მაგრამ გადადგომის წინ მან ქობულეთში შეცვალა საკრებულოს უფროსი და გამგებელი იბადება კითხვა რატო გააკეთამანეს ეს კამი არის ქობულეთლების ეს არის ხალხის კამი როგორ შეიძლება თან მომწონე ადამიანმა ხალხის თხოვნა არ შეასრულო და არ გადადგე ზოიძე ემზადება რევანშისათვის და საკრებულოს თავმჯდომარე მე გაძლევთ პირობას რომ ქობულეთი ამას არ დაუშვებს თუ გამოძიება დაიწყო მე პირველი მივცემ ჩვენებას კოალიცია ქართული ოცნება და მათ შორის შემავალი სუბიექტი თავისუფალი დემოკრატები კატეგორიულად ვემიჯნებით ყოველ ძალადობას, ყოველივე ძალადობას. არსებობს ძალადობის გარდა სხვა მეთოდები, პოლიტიკური მეთოდები, რითაც შეიძლება მიაღწიო პოლიტიკურ მიზანს. მე ადამიანურად უწფელად მესმის იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება აქ იმდეს და ისიც მესმის, რომ კოაბიტაცია მათთვის არის რაღაც წარმოუდგენელი რამ. იმ ფონზე, როდესაც წლების განმავლობაში, 9 წლების განმავლობაში ირღვეოდა მათი უფლებები და ისინი მათში ნაციონალური მოძრაობა რაღაც მონსტრად არის წარმოქმნილი. მაგრამ ეს არ გვაძლევს იმის გამართლებას, რომ მოხდეს ძალადობრივი მეთოდით შემოჭრის ხელისუფლების ადგილობრივი თვითმმართველობის დამხობა.